მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მუბი. დიდი ხნიანი პაუზის შემდეგ ისევ დაგიბრუნდით, ამჯერად დაგიბრუნდით Brawl Stars-ით, მოკლედ. Brawl Stars კარგი გამოხმაურება აქვს, ისაც ჩემს სახლზე. თან ახლა გუშინ წინ გამოვიდა ძალიან კარგი განახლება, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მომეწონა, უცნაური ამბები გამოდის. და მაგის შესახებ გამოვიდა რა რაღაც Upside Down, Showdown-ი ესა და მოკლედ დღეს შევეცდები რომ ეს დავხურო რა. რიკოთი ერთი ლეველი გავიარე, შევეცდები მეორეც გავიარო. მოდი გავყენოთ. ნუ ეს ისევ ის აკაუნტია რაც წინა ვიდეოებშიც მქონდა არანაირი შეცვლილი, უბრალოდ სახელი შევიცვალე, ბრავლერებით მომემატა. ბოლო ვიდეოში არ ვიცი, მაგრამ ახლა 69 ბრავლერი, ლაბ ბრავლერი მაქვს. გავთიშოთ წინა. ელ პრიმო ისევ ჩემი ყველაზე ძრანკიანისა. კარგი, ნუ ახალი ბრავლერები ისე ბევრი არა, ნაცნობად ეს დავაგდე რომელსაც არც მითამაშია. დავაგდე კი არის ავიღე იქედან. ყველა მოიცა. ნუ ესენი, მომითაც არც მითამაშია, ძირითადად იმ ბრავლერებით ვთამაშობ, რომელიც მინდა. დავსვებ აკაუნტი აი ამით ავქაჩო რა. მოდი ნორმალი დავხურეთ. რა hard-ზე და მაქსიმუმ შევეცდები insane-ზე ავიდე. ის წინაშიც კი ვახსენე ვეცდები გავაქტიურდე, მაგრამ ვერ მოვახერხე. ნუ შევეცდები ახლა, როდესაც დრო მექნება და საშუალება მექნება, ვიდეოები გადავიღო. ნუ აქ კი იცით იმედია რომ სამ არჩევანს გიჭერს და სამივე ძალიდან რომელიმე უნდა აირჩიო. რაც უფრო მაგალითად იასამის ფერი არის ეპიკური, ლურჯი ფერი არის rare, ანუ ას ვისე კარგი ძალა და ყვითელი არის ძალიან კარგი ლეგენდარი ძალა. დავა. კარგი. მოდი ამ ფრენკს ვეძახი, იმიტომ რომ ფრენკს ძალიან გავს და ფრენკს ამის წინც აქვს და ყველაზე უშვებს და კაი, მე ამებს მოდი მოვკლავ და დაუშვებ ახლა ჩვენს ბოსს. ვა, უკვე ამდენი დააკლეს ჩემს გარეშე, მე არას დავხმარები ვარ. დავბაი მეორე წვერი, მევახაროთ. მეოთხე სუპერი დავახალოთ. მეხუთე გამივლია, მაგრამ მეხუთე არის მეხუთეს გავლასთან ძალიან ახლოს ვიყავი, სიმართლე რო გითხრათ. თავარია უბრალოდ თან ერთი ისაა რომ დროშიც უნდა ჩაეტიო რა. ამ 4 წუთის განმავლობაში თუ ვერ გაუწერი რა. იმედია ეს ხმა არ შეგაწუხებთ. რო ძალიან დაბალზე ისმის, მაგრამ მოდი მაინც დავუწყოთ. მოდი, ანუ დავუწიოთ, მოდი. ძალიან ცუდია. არ მოვკვდეთ ხო ახლა მე. ეგეთი მორტისები. ო შევიზეთ ამჯერ ესე ვერ მოვკვდები. ვიდეოს მაშინ აზრი აღარ აქვს. ოპ. აი, 25% დარჩა და დაგვრჩა 2 წუთი და 50. მოვახერხებ თავისუფლად მოკლას. ოპ. რა მოვკვდი? ოჩი უნდა ვიცილო. წესით აქვე მოვკლავთ, აქედან აღარ დავაპირებ. არ მოვკვდეთ ხო? თორე როდესაც მოკლე მე თავიდან გაწყებიებს და არა, რაცხა ამ ლეველს ისე თავიდან რაც არ გაგავლებიებს. ვაფშე თავიდან გაწყებიებს. სადაც არ უნდა იყო. და ეგაა ცუდი. სიო. მოვრჩით მეორე ლეველიც. ყველა ლეველზე უფრო რთულდება. თუ ნუ ვინც არ იცით, ესენი დამატეს რაღაც მაფლები, ვინც შეგიძლია აი ესენი აიღო აქედან გიგდებს აი ამ შესაძლებლობებს, ყველა ბრავლერს თავისი სხვადასხვა შესაძლებლობა აქვს და ამ შესაძლებლობებით შეგიძლია ითამაშო. აი მე მაგალითად ამ შელიზე მაქვს დაგდებული, მოდი აქ ესეთ გიჩვენებთ რაზე მაქვს დაგდებული. აი ამ ბრავლერზე ვინც განათებულია, დაგდებული მაქვს, არ არის არ მაქვს დაგდებული. და ვიზეც აწერია აი ერთი, მაგალითად შელის რო აწერია, აი შელის რო აწერია ერთი. ანუ ერთი თამაში მოვიგეთ, შელით, ლეონით და ჯინით თითო მოვიგე. მეტით არა, ძალიან ახლოს ვიყავი მორტისითაც, მაქსითაც, მაგრამ ნუ წვრილ მე მოვუყის. ნუ თუ გავხსნი 50 და 60 ასეთ ყუთს, 20 15 გახსნი, დავაგებ, ავიღებ აი ამ ნიტას კის, რომელიც არის ძალიან კარგი სკინი. დასტინ ნიტა. მოდი გადავიდეთ თამაშზე. კარგი, ახლა ავირჩიოთ რომელიმე ძალა. იმედია რამე კარგ ძალებს დამიგდებს. მიდი რა. Gadgets cooldown faster. 50% უფრო მალე შეივსება ჩვენი გაჯეტები, გვინდა. და ლეგენდარია ნუ. თუ ივსებოდა 15 წამში, ახლა შეივსება 7 წამში. 10-ში. ესე იგი 20-ში ივსება. კარგი, ახლა არ უნდა მოვკვდე, იმიტომ რომ მესამე ლეველზე ცოტა უფრო გაძლიერებულია. ბევრად მეორე ლეველთან შედარებით. არა. რამდენი სუპერი დავახალე, არ მოკვდე? ცოტა მოიმატებ, შეიძლება. დახალე. არა. მოდი ცოტა ავიმატო უნდა. თორე ასე ნამდვილად ვერ გავუცი. კაი, всё. ავიხილე. ეს მეორე სუპერ ცოტა ტყუილობოდ გამოვიყენე, არა უშ. სუპერ მალე ვავსებ ასეთი თავისია პირველი. სუპერ ვავსებ 50% უფრო მალე. და 100%, რომ თვითონ ერთ ტყვიას როლაზე, აი ერთი ტყვიც და ერთი ამის. შენიცავს, რომ გადმოვიდნენ ასეთ. ოპ, არა, არ მოკვდე. აი. ძალიან რთულია, იმიტომ რომ როგორც ამიების გასაგება, ისევე ჩვენ შესაძლოა. ახლა არ უნდა მოკვდე, ახლა შემიძლია მოვკვდე. აი გაჩნდა. ახლა უფრო დიდი შანსი აქვს, რომ მოვიგოთ. Furious 20 წამში გაჩნდება ძალიან გიჟი ბოსი. გაჩნდება რა, გაგიჟდება ეს ბოსი. ხანდახან ფარსაც იფარებს და ჩვენი ტყვეები იმისთვის აზრი არ აქვს როლას. მომწონხარ, მიდი, წამოდი აქ. ოპ. არა. აი წავახალოთ ეს ტყვეები. всё. და ერთი სხვა და მოვიგეთ. მესამე ლეველიც დახურული იქნა. ახლა მეოთხე ლეველს თუ გავივლით, პირდებით რომ ამ მეხუთე ლეველს არ წავაგებ. სამივე ლეგენდარი მაქვს აგერ ბულეტ ესა სუპერჩარჯის 100%-იანი მეორე ლეველზე ავიღე ახლა უბრალოდ ეს გაჯეტის და ეს ბულეტ ბომბს სინამდვილე გითხრათ არ ვიცი რას ნიშნავს. არის ისა ძალა ლეგენდარი ძალა და მედია ხუთივე გვექნება აღებული. მოდი დავამატოთ damage და მერე ალბათ თუ ამას დაგვიგდეს მეხუთე ლეველზე size არის, ანუ ჩვენ ტყვიები უფრო დიდი იქნება. არ ვიცი ამას რა აზრი მოაქვს. მაგრამ იყოს დიდი, რა პრობლემაა, მაინც ლეგენდარია, რამე დადებითი არის. ვაიმე პირველივეზე ვერ მოვკვდები ახლა. ამას მოვჭირს ეს ბული ძალიან ხოძეა. მაგრამ ჩემი ბული არ უნდა აიღო ახლა მაინც, იმიტომ რომ ახლოს მოსვლა მიგიწევს და რთულია ახლოდან კლა და შენითაც რო გადარჩე. დავაყაროთ, ბაჯეტიც დავაყაროთ, ტყვიები, სუპერები მოვკვდი. ახლა უფრო მეც გაკლებს თან. წინაზე პირველ ლეველზე გაკლებდა ეს გამოშვერა სხვა მიწედა რო უშვებ წითელ და ყვითელ რაღაცეებს. 1500. მეორეზე 1700, მესამეზე სხვა მაგდენს, არ ვიცი ზუსტად 2000-მდე, ახლა 2200 გაკლებს. დაჟე ცოტა მეც 2225 და ეს ძალიან ცუდია ჩვენთვის. იმედია სიცოცხლის იმასაც დამიგდებს და ვაიმე მოკლედ თუ დამიგდო ლეგენდარი საშუალება რა დამხმარე რაღაცა რა დაუძახო არ ვიცი გეარი მოდი ლეგენდარი გეარი თუ დამიგდო 2000 სიცოცხლის ამატებას შევძებ რა. ჩათვალეთ რომ თავიდანვე ვიქნები თუ მაქვს 5000 სიცოცხლე ახლა მექნება 7000 თუ მაგით დამიგდო გამიმართი და აია სამი სუპერი ერთდროულად 4 სუპერი მოგონი იყოლებით აი ორივე ტიმეიტი დამიყავს მე გავუძლებ სახანი ერთი მაინც რო გაცდება ცოტა მერე მივალ დროს კი ვხარჯავ არა დავაყაროთ სუპერი დავაყაროთ კიდე მოკვდი სად ზაღდი 25% დარჩა. ფაქ, სამს გამოვიყენე ხა ეს ტყვიები. ერდება 20 წამში. არა მაინც 20% დარჩა ცოტა. ახლა ჩათვალეთ რომ ვეჯიბრებოდით 10 ფრენკს რა, ისა 10 ფრენკის ძალის ახლა რაც დარჩა. და ისე მგონი 200-მდე მოიწევს. ანუ 10-მდე არა 200. აბა რა. მეოთხეც მოვიგებ. Most damage მე გავაკეთე, most healing ბულმა. ამან რა გააკეთა? ამან დიდი არაფერი. კარგი. მოდი, ეს თუ გვაქვს, იქნებ ვიდეოშივე გავხსნათ. კარგი ხო, ოთხივე ლეგენდარი ძალიან დიდი პლუსი ეჭვებს. და მოვახერხებთ თუ ამით. 26 მომცემს. და კიდე ძალიან ბევრ რაღაცას. გონი აქ მექნება ახლა მაგის მისია და. წამო. წავიდა. მოგრეო, კომენტარებში დაწერეთ რა გავაკეთო რა, რა თამაში გადავიღო. რა ვიდეო გადავიღო. და სხვა შორის ამას ხშირად არ ვიძახი ძირითადად ჩემ ვიდეოებში, მაგრამ ჭირდება რომ ვიდეო დალაიქოთ და არხი გამოიწვიოთ, იმიტომ რომ ნუ წინა ვიდეოთი საკმაოდ ბევრი ნახვა დაუღროდა, რასაც არ ველოდი ნამდვილად. სიმართლე რო გითხრათ, არ ველოდი. და თორის რომ ნამდე მაგასაც მეტი მოტივაცია მომცა ვიდეოების გადაღების. ეგ მოტივაცია არ დამკარგვია ჯერ. და ასე რომ ვთხოვთ, რომ კიდევ დაალაიქოთ ვიდეოები. ლაიქებზე რა გითხრათ, ნუ ახლა 4 თუ 5 ლაიქი ქონდა 70 ნახვიან ვიდეოს. ასე რომ ვთხოვთ, რომ ვიდეო დაალაიქოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს მე. ახლა უნდა გადავრჩი. არა, შო გაჩნდა პემი. გაჩნდა პემი, მაგრამ პირდაპირ ვისი სუპერი. აიმე ბიჭო. ესაც კარგად ჩემი ბრალი იყო. მაგრამ ესენიც არ უნდა მომკვდარიყო ასე მარტივად. მეგობრებო, ვიდეო ამით უნდა დასრულდეს. მეხუთეზე უკვე მეოთხე ჯერ წავაგე. 402-ში. კარგი, მოკლედ, ამით დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი, ვიდეო დაალაიქეთ, თუ გინდა რომ მეტი Brawl Stars-ის ვიდეო შემოგთავაზოთ და საერთოდ თუ გინდა რომ გავაქტიურდეთ მოტივაციას, ძალიან მაძლევთ თქვენი გარხის გამოწერით და ვიდეოს დალაიქებით. კიდევ ერთხელ ნახვამდის.